ეს სიტუაცია, რასაც თქვენ ხედავთ კადრში, ეს არის დანესტილი კედლები, ობის სოკო არის გაჩენილი, რაც ძალიან მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისთვის. დგას ოთახში მძიმე ნესტის სუნი და შესაბამისად კედლები რემონტი ნადგურდება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თქვენ ჯანმრთელობას ექმნება ძალიან სერიოზული საფრთხე. ეს უსიამოვნო ფაქტი ბადებს კითხვას, თუ რა უნდა ქნათ ამ პრობლემის მოსაგვარებლად. პირველი რაც თავში აზრად მოდის ადამიანს, ეს არის რემონტის გაკეთება. ანუ ეს ყველაფერი გასუფთავდეს, გაკეთდეს თავიდან რემონტი. რემონტი არის დაკავშირებული ძალიან დიდ ხარჯებთან. კარგად მოგეხსენებათ ეს, 10,000-ობით ლარი შეიძლება დაჯდეს აი ოთახის სრული გარემონტება და ხშირ შემთხვევაში, რასაც ჩვენ უკვე 10 წლის მანძილზე ფაქტები გვიდასტურებს, რომ რემონტის გაკეთების შემდეგ შესაძლოა რამდენიმე თვის შემდეგ ან წლის შემდეგ ანალოგიური პრობლემები ისევ გამოვიდეს. თუ არსებობს წყარო კედლის უკან, ან შესაძლოა წყარო იყოს სხვადასხვა, არ დავიწყებთ ჩამოთვლას, იმიტომ რომ ხშირად არის საძირკვლიდან ნესტის მოწოლა, უკანა მხრიდან, სადაც მიწა არის, ან დრენაჟი ვერ მუშაობს უკანა მხარეს შესაძლოა ეს იყოს კონდენსატის პრობლემა, როდესაც კედლები თხელია და ოთახის ტემპერატურა და გარე ტემპერატურა ერთმანეთს ერევა, ამ შემთხვევაში ხდება ისევ ეს. წყარო არის ძალიან ბევრი, თუმცა რემონტის გაკეთების შემდეგ ისევ მეორდება ეს ყველაფერი. ამის შემდეგ ადამიანი იწყებს ფიქრს, რომ საერთოდ გაყიდოს თავის ძვირფასი სახლი, საცხოვრებელი და გადავიდეს სხვაგან. მე გირჩევთ არც ერთს და არც მეორეს არ იფიქროთ ამ ყველაფერზე. ძალიან მარტივი გამოსავალი ამისთვის არსებობს, რომელიც უკვე ინვენტორმა 10 წლის წინ შემოიტანა საქართველოში და ათასობით მომხმარებელი გააბედნიერა. დაივიწყეთ ყველანაირი რემონტი, სახლის გაყიდვა, ეს გახლავთ ერთადერთი და სწორი უმარტივესი გადაწყვეტილება, რომელსაც ქვია ინვენტორის ნესტის შემწოვი აპარატი. მე მას გავაჩენ აქ, სულ რამდენიმე წამში ერთი თითის მოძრაობით. და აი ისიც, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ეს გახლავთ ინვენტორის ნესტის შემწოვი აპარატი. ეს აპარატი არის საოცრება, როგორც ხედავთ, არის უსაყვარლესი. ამის დიზაინზე მუშაობს საუკეთესო დიზაინერები მსოფლიოში, რადგან ეს არის ევროპული მოდელი და შესაბამისად მან უნდა დააკმაყოფილოს ევროპის მკაცრი სტანდარტები, შესაბამისად ყველაფერი დიზაინიდან დაწყებული, ყველა ჭანჭიკით დამთავრებული, ეს არის უსაფრთხო აპარატი, რომელიც გატესტილია და დადასტურებულია უამრავი საერთაშორისო სამედიცინო ორგანიზაციების მიერ, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს აპარატი არის უსაფრთხო და ჯანმრთელობისთვის სავალდებულო. მე არ გეუბნებით, რომ საჭირო ჯანმრთელობისთვის და თქვენი სახლის რემონტისთვის ეს არის სავალდებულო, რადგან ის ტენიანობაზე მუშაობს, ტენიანობა მუდმივად გაქვთ ნორმაში და ის ნორმა, რაც თქვენს ჯანმრთელობას სჭირდება, რომ თქვენ იცხოვროთ ჯანსაღ გარემოში, ისუნთქოთ მშვიდად და სხვა დანარჩენი, რაც ჯანმრთელობას ეხება, ამაზე შემდგომ ვისაუბრებ. ამ შემთხვევაში აგიხსნით მარტივად პრინციპს, ეს აპარატი უკანა მხარეს მას აქვს შეწოვის ფუნქცია, სისვრელეს, რომელიც გამოდის კედლებზე და ჩნდება ზოგადად ტენიანი ჰაერის პირობებში, იწვევს სისვრელეს ტენიან ჰაერს კედლებიდან, იატაკიდან, ხშირად იატაკზე ხდება ეს და კარგად იცით, რომ კონდენსაცია ძალიან ხშირად ბევრს გაქვთ ეს, რომ ფილებზე ჩნდება კონდენსატი, ყველაფერს იწვევს, თავის თავზე იღებს, იგროვებს სპეციალურ კონტეინერში, რომელიც მოყვება აპარატს, გადაიქცევა წყლის სახით, შემდეგ ფილტრაციას გადის შიგნით, სპეციალური ფილტრებით, ამ შემთხვევაში აბრუნებს უკვე ჰაერს, გაფილტრულ ჰაერს თქვენთან ოთახში. ამიტომ ეს აპარატი არის სავალდებულო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ თქვენთვის და მე ვსაუბრობ ინვენტორის ოფიციალურ აპარატზე. ეს არის ორიგინალი, კარგად გაითვალისწინეთ, ორიგინალი სერტიფიცირებული აპარატი. ეს აპარატები შეიძლება იყოს ჩინური პატენტებიც, გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, თქვენ უნდა მიიღოთ, თუმცა ეს არის ზოგადად ძალიან სპეციფიური აპარატი, რომელიც საჭიროებს მკაცრი ნორმების დაცვას, ამიტომ მე მაინც გაფრთხილებთ, რომ არჩევანში, რაც შეეხება ნესტის შემწოვ აპარატებს, იყოთ ფრთხილი. პრინციპს გაჩვენებთ, ეს არის კონტეინერი, რომელსაც ძალიან მარტივად გამოდგამთ, აქ გროვდება წყალი, რომელიც გითხარით, აქედან გადააქცევთ, შემდეგ ისევ შედგამთ აპარატს, დააბრუნებთ კონტეინერს და ის ავტომატურად გააგრძელებს მუშაობას. ასევე გაქვთ მეორე ალტერნატივა, თუ არ გინდათ რომ ხელი დაცალოთ, შეგიძლიათ აი აქ დაერთოთ დრენაჟის დრეკადი მილი, რომელიც აპარატს მოყვება და თუ გაქვთ სველი წერტილი სახლში და პრინციპში ყველას გაქვთ სველი წერტილი და ტრაპი არსებული, რომელიც. გაქვთ სველ წერტილზე, შეგეძლიათ ეს დრეკადი დრენაჟის მილი დაერთოთ ტრაბზე და აპარატი ავტომატურად დაცლის წყალს, თქვენ აღარ მოგეწევთ ხელი დაცლა. აპარატი იმართება Wi-Fi-ით, ანუ თქვენ გადმოგქაჩავთ ინვენტორის აპლიკაციას, შეგეძლიათ ასევე ეს აპარატი დადგათ დაკეტილ სახლებში, რომელსაც შეგეძლიათ, არ ვიცი, ბევრს გაქვთ ზღვისპირეთში და თვეობით არ ჩადიხართ, შეგეძლიათ დადგათ აპარატი, თუ გაქვთ სახლში ინტერნეტი, თქვენ ტელეფონში, როგორც გითხარით, გადმოგქაჩავთ აპლიკაციას და თბილისიდან ან თუნდაც საზღვარგარეთიდან მართოთ ეს აპარატი. ანუ აპარატი დგას, ხელოვნურ ინტელექტზე მუშაობს, დატოვებთ ანალოგიურ სიტუაციაში და ის სრულად დაარეგულირებს ტენიანობას, ნესტი, ნესტისუნი, ობისოკო, რაც არის საფრთხე თქვენი სახლისთვის და ხშირად როდესაც ჩადიხართ მაგალითად ზღვისპირეთში დაკეტილ სახლში, კარს გააღებთ თუ არა, მაშინვე გრძნობთ აი ამ საშინელებას. ამიტომ ინვენტორის ნესტის შემწოვი აპარატები ჰაერის წმენდის ფუნქციასთან ერთად, ჩვენი აპარატები ყოველთვის არის ორი ერთში, ჰაერის წმენდა, ნესტის გატანა, ტენიანობა და სხვა უამრავი ფუნქცია, ეხლა ამ ეტაპზე მე არ დავიწყებ ჩამოთვლას. ეს აპარატი არის თქვენი გადამრჩენელი, არც სახლის გაყიდვა მოგიწევთ, არც რემონტის გაკეთება აღარ მოგიწევთ. დადგით და დაისვენეთ სამუდამოდ ნესტისგან. ხუთწლიანი გარანტია მოყვება ოფიციალური და მხოლოდ და მხოლოდ შეგეძლიათ საქართველოში შეიძინოთ ინვენტორის ოფიციალურ ბრენდ მაღაზიებში, რომელიც არის თბილისში, ბათუმში, ქუთაისში. მისამართები იქნება ვიდეო აღწერაში, ტელეფონებიც. შეგეძლიათ ასევე ონლაინ მაღაზიაში ნახოთ დეტალურად სხვადასხვა მოდელები, დაახლოებით 15-მდე მოდელი გვაქვს ჩვენ სხვადასხვა ფართობზე, სხვადასხვა ფუნქციებით. ეს კონკრეტული არის 50 კვადრატულ მეტრამდე და მისი ფასი შეადგენს 895 ლარს. ინვენტორი, ეს არის სწრაფი, უმარტივესი და 100%-იანი შედეგის მომტანი აპარატი.